Sim, hayra, salam tavrut, amin de dame tkoa. Bravo tkoa iş çamu, dida çoğda iş eti rağat sevgi davi nekhe. Rad sayıcı zan, min de dame nekhe as. Çem tu siko, prinsip şey, gasa kveri siko. Prinsip şey, çoğda iş eti gora rağat sevgi davi beri. Ya, de zan gami kuri. Ara maga sarcı mala oru davi beri de zan gami kuri davi de mas. Suko das, min de utkara. Ora ubralut Kutaisi nahis rats nu jer ar minakhia Tbilisi khat Tbilisi tsmaqs nanakh iset irame rats arxteba Kutaisi mas chamoqalibeba es is es rats ari ro es visats rokenoltan ak sakme ra iseni uko marto imas ki araketeben rokenolis gulistvis konsertze midien da ik nu axtebien da axtebien tavs gaitekhan ubrat rokenolis gulistvis mushaoben chesnat ro Tbilisi da Kutaisi განსხვავდება იმით რომ იქ ხა ახალგაზრდები უფრო ისე ეს შეონიშნე იქ უფრო ზოგადად თავისუფლად არიან რა თბილისში უფრო რაღაც ისე მაინც რა ხელა დამოკიდებულება არა აქ ამასთან შედარებით უფრო დიდი ქალაქია და მაინც რა რაც არ უნდა იყოს აქ თუ მაგალითად რაღაც უკვე საკუსებში არიან და რაღაც ეს როკენროლის წაკეთებენ ისინი როკენროლისთვის იმას აკეთებენ რომ უბრალოდ ქუჩაში არიან და მიწისქვეშა გადასასვლელებში უკრავენ და იქვე იძინებენ იღვიძებენ და თავიანთი რაღაც დამტრეული აკუსტიკური გიტარები აქვთ ხოლმე და მაგით შოულობენ რაღაც იმდენ ფულს რომ რაღაც ქუჩაში შეჭამენ და უბრალოდ აქ მაინც ის ასასიანი რომ ჩამოყალიბებული არის ეს ტენდენცია რაც აქამდე უნდა ყოფილიყო არა რაღაც ეს ყველაფერი უფრო და უფრო დაიხვეწებოდა. Tekstebs uaketebda tekstebs tserise rogorc rame xteba chem tskhovrebashi ra amas didnishnolobas vanichebda me mgoni qela adamiani anishnebs anichebs didnishnolobas nu me adamianevze maklaparakila teksti upro mekherxebo printsipshi vidre mainsakha instrumenti ragats iseti ragats intro ase davitsqe sanam dakuras davitsqebi manamde ragats lekseps tserti da ragats ghabrebs da ragats sadre ra
Sesit bavşop saruna uqobodnen, memgoni ege zgapreps ro vigatsa miuarda da devs tavi moachra da melakudas topi esrola da sisxli gaasxmevina. Mere uqurit ro bavşops arzinavt kholme game da ega romeli bavshi daizinebs ro etqo ro sisxli gaasxmevina da tavi moachra da es gauketa da is gauketa. Kho chota ასპურცელას ნაირები, მაგრამ ცოტა ისეთები რა, სისხლები სადაც არ არის და თავ სადაც არ ჭრია. ესეთი ზღაპარია. სხვათა შორის ახლა მძლადახალი ზღაპარი არ არის ჩემთვის, მაგრამ მე მგონი არ გეწოდინებათ რა. იყო და არა იყო რა. იყო ერთი ბიჭი. ეს ბიჭი ერთი ქალაქის ერთ სახლში ცხოვრობდა. მის სახლს ისეთი მაღალი გალავანი ერტყა, რომ სისმეტი არაფერი არ ჩანდა. მას მეგობრებიც არ ყავდა, ორი მეგობარი ყავდა, რომლებიც მოდიოდნენ ხოლმე მასთან და ისინი ერთად თამაშობდა. წლები გადიოდა. ამ წლების განმავლობაში უცნობ მოხდა ისეთი რამ, რომ ეს მეგობრები უფრო და უფრო იშვიათად მოდიოდნენ ბიჭთან და ერთხელ ბიჭმა ამ მეგობრებს კითხა: რაიმე ხომ არ გაწყენებოდა, რატომ მოდის ახალ ჩემთან ეს? იშვიათად ვადრე ხო უფრო ხშირად მოდიოდნენ. არა, არაფერი არ გიწმენებია ხრის მეგობრებო. აბა რა შეიძლება? ჩვენ უბრალოდ სიყვარული ვიპოვეთ რა. აუკვირდება ის, იმიტომ რომ ის ხო მარტო სასხედა და მთელი ცხოვრება და არ იცოდა რა იყო სიყვარული. გაჩუმდა და შევიდა სახლში, მივიდა დედამისთან და გითხრა: დედა, რა არის სიყვარული? დედამისი დაიბნა, ვერაფერი ვერ უთხრა და ჩხუბი დაუწყო. რა დრო შენ სიყვარული შეხულა წირაკი ხარ, წაეძრო ჩქარა დაიძინე, თორემ ყველაფერს მამა შესვეტა. მამამისი შემოვიდა ხმაურზე და ჩხუბი დაუწყო. რა დრო შენ სიყვარული შენ ხუჯერ არაფერი არის, ეს ყველაფერი შენი ქუჩის ბიჭი მეგობრების ბრალია და აუკძალა ბიჭთან მეგობრების მისტა და არჩა ბიჭის მომარტო. ბიჭს არ ეცოდა რა ეკლა. და იწვა მთელი დღეები ლოგოში, ვერაფერს ვერ ამჩნდა. ერთ ღამეს ცაზე შენიშნა ვარსკვლავი. მოეწონა ეს ვარსკვლავი, მაგრამ ეს მოწონება იყო, თუ რა იყო, თვითონაც არ იცოდა, იმიტომ რომ მან არაფერი არ იცოდა. როდესაც არავინ არაფერს არ ასწავლა. და უყურებდა ვარსკვლავს. უყურებდა და ვარსკვლავს ელაპარაკებოდა. მე რა უკვე დღეს აღადგებოდა ლოგიდან, იწოდა ერთ და იგივე წოტილს იყო მიშტერები. ავარს ჭამდა, ავარს სვამდა და ერთხელ რომ დაღამდა ვარსკვლავთან გაფრინდა. დამთავრდა. მაგრამ თлада სპორტელა არ იყო, არა, ეგეთები მიყვარს და გაფრინდა, მოფრინდა. ერთი სიმღერის ისტორიას გეტყვით. ასეთი სიმღერა გავაკეთე. რაღაც ართულებები ხა, ნუ, ყველა საცხოვრებაში რაღაც პატარა ესეთი შემთხვევა მომიხდა ცხოვრებაში, ნუ, რაღაც. ძალიან ისეთი რა, ოჯახში და უფრო უკეთესი მეგობარი შემხვდა ალბათ ცხოვრებაში, რა ვისთანაც შეიძლებოდა ჩემი აზრების და ყველაფრის დაკავშირება და ეს იყო ამ სიმღერის ისტორია. ეს ყველაფერი იმედია ყველამ აპატიებთ, უკეთესი იქნებოდა ჯგუფთან ერთად, მაგრამ რა კი ვარ მარტო უნდა დაუკლეს სხვა გზა არ არის. ამ შემთხვევით იყო ისეთი დღე, რომელიც ჩემ ოთახს მაყარებდა რა, იმიტომ რომ ჩემი ოთახი ყველაფერს მოვიწყებდა რა.